كده ورتي ძალიან საინტერესო ამბავი უნდა გითხრათ რომ კიდევ ერთი სამაგიდო თამაშის პრეზენტაცია გამართა თამაშს პერსონა ჰქვია და მისი მიზანია გვაჩვენოს თუ რა გავლენას ახდენს გენდერული სტერეოტიპები ჩვენს ყოველდღიურ ევროპაზე ღონისძიება გაეროს მოსახლეობის ფონდისა და ევროკავშირის მხარდაჭერით შედგა თამაში მომზადდა პროგრამის გენდერული ნიშნის სქესის შერჩევა და მასთან დაკავშირებული მავნე პრაქტიკების დაძლევა სამხრეთ კავკასიაში ფარგლებში I am super proud to ძალიან მიემაყება რომ ეს პროექტი ევროკავშირის მიერაა მხარდაჭერილი. ვინაიდან გენდერული თანასწორობა უმნიშვნელოვანესი ღირებულებაა ჩვენთვის. რადგან საქართველო თავის მომავალს ევროკავშირში ხედავს, ჩვენ ერთ ღირებულებებს უნდა ვიზიარებდეთ. ეს ამაგიდო თამაში იქნება ერთ-ერთი პატარა აგური იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ საზოგადოებამ და განსაკუთრებით ახალგაზრდებმა გადააიაზრონ და كده ერთხელ იფიქრონ იმაზე თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს თანასწორობის დამკვიდრებას ძალიან საინტერესო პრობლემები ამ თამაში იდენტიფიცირებული ეს იდენტიფიცირება ეყრდნობა ძალიან სერიოზულ კვალიფიციურ კვლევებს და ამიტომ არის მნიშვნელოვანი და ღირებული ეს არ არის მოგონილი პრობლემები ეს არის რეალური პრობლემები რომლებშიც ცხოვრობს ჩვენი საზოგადოება